კონგრესმენების ანგარიში 120 გვერდიანი დოკუმენტის მთავარი ამოცანაა გლობალური რისკების შეფასება და ამერიკელი მართველი პარტიის კონგრესმენებისთვის სარეკომენდაციო წინადადებების შემუშავება. ანგარიშის ავტორებმა 130-ზე მეტი რეკომენდაცია გაწერეს. საქართველოს ორი ჩანაწერია. ერთი სარეკომენდაციო ნაწილში წერია, რომ ამერიკამ უნდა გააძლიეროს საქართველოს თავდაცვის უნარიანობა. კონგრესმენებმა გაიხსენეს 2008 წლის რუსული ანექციაც, როდესაც საქართველოს სამხედრო შენაერთების რაოდენობა ერაყის მისიაში იყო მეორე ამერიკის შემდეგ. Documentul ავტორებს არ გამორჩენიათ, რომ ავღანეთში ქართულმა მისიამ ყველაზე დიდი დანაკარგი განიცადა. Საქართველოსთან თანამშრომლობის სარეკომენდაციო ნაწილი სრულდება შემდეგი წინადადებით. Ამერიკის პრეზიდენტმა უნდა გააფართოვოს სანქციები ყველა იმ პირის მიმართ, რომელიც რუსეთის მიერ ოკუპირებული საქართველოს რეგიონებში, აფხაზეთში და ცხინვალში ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევებში მონაწილეობს. Თუმცა საქართველოში დოკუმენტის აი ამ ნაწილზე არ საუბრობდნენ. Მოდით მოვისმინოთ, თუ რა კომენტარები კეთდებოდა თბილისში დოკუმენტის გამოქვეყნებიდან 24 საათის განმავლობაში. Ჩვენმა მთავარმა მოკავშირეებმა ამ მოხსენებით უკვე ღიად ნათლად და მკიცედ უთხრეს ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებას, რომ ხელისუფლების მშვიდობიანი არჩევნების გზით გადაბარების გარდა მათ არავითარი სხვა გამოსავალი აღარ აქვს. ასეთი ფრაზები ქონდათ ასეთი დაბალი რანგის დოკუმენტებში არის იმ ფულის დამსახურება, რომელიც მათ ჯერ მოიპოვეს ხალხის ხარჯზე, კორუფციის ხარჯზე და შემდეგ გადაუხადეს კონკრეტულ ლობისტებს. ობიექტურად და ლოგიკურად მიჩნდება ეჭირო, ეს არის მათი ლობისტური ინტერესი. რა განცხადებას არ უნდა გააკეთოს ქართული ოცნება იტყვის, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის ბალია. მათ აქვთ ყველგან კავშირები კონგრესში, სენატში, ევროკავშირში, ამერიკის მთავრობაში, ფილიპინების იმაში, რა ქვია, პარტიებში. Თუმცა ჩვენა ვართ, ასე ვთქვათ, ძლევამოსილი პარტია. გეშინოდეთ, სწორია. ბიძინა ივანიშვილის შემფასებელი ყველაზე კარგად არის ის ხალხი, ის ქართველი ხალხი, ბრძენი ხალხი, რომელიც მას ყოველ წელს თითქმის არჩევნებზე 2012 წლის შემდეგ ხმას აძლევს. ამ ტიპის შეფასებები იყო მიახლებული ვარდების ორთის წინ მოკლე მონაკვეთში. ჩვენ მოვისმინეთ ჩვენი ამერიკელი პარტნიორების კიდევ ერთი ოღონ ძალიან მკაცრი და ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, რითაც სრული ილუსტრაცია მოხდა ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის. ბიძინა ივანიშვილი არის ფიგურა ქართულ პოლიტიკურ სცენაზე და რეალობაში, რომელიც არის ჯერჯერობით ამ ქვეყანაში ერთადერთი, ვინც არის ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის, დამოუკიდებლობის და სტაბილურობის გარანტი. Შესაბამისად, თუ ოპოზიციისთვის და მისი ლობისტებისთვის ვინმე ჟორიკა არის სტაბილიზატორი, მე მომეცით უფლება, რომ ეს არ გავიზიარო. ეს მოხსენება არის განაჩენივით. პრაქტიკულად მათ თქვეს, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთის ინტერესებს ატარებს საქართველოში და ძირს უთხრის ქვეყანას. რაც არ უნდა ეცადოს ლობისტებმა ვერანაირად, ვერ შერაცხავენ ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტს. ან ის უნდა შეეგუოს იმას, რომ წავიდეს არჩევნების გზით ხელისუფლებიდან, ან უნდა შეეგუოს იმას, რომ როგორც კი მას სანქციებს დაუწესებენ, თავად ქართული ოცნების წარმომადგენლები გაასწრებენ ერთმანეთს, ვინ უფრო სწრაფად დატოვოს ბიძინა ივანიშვილი. ჩემს მიერ ქართველ ხალხზე მიცემული დაპირება შესრულებულია. დადგა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური აღსასრული. სირცხვილია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ამ ხელისუფლების პარტიის ლიდერს აქვს კავშირი რუსეთთან და ქვეყანა მიყავს დესტაბილიზაციისგან, მაშინ როდესაც არასდროს ისეთი სტაბილური საგარეო პოლიტიკური კუთხით და თანამშრომლობით ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან არ ყოფილა. ხამის კურიერის შეკითხვებს ბატონი დავით ზალკალიანი საგარეო საქმეთა მინისტრი უპასუხებს. საღამოშვიდობის, მოგესალმებით. ამონარიდი რეპორტიდან, რომელიც ხშირად იყო ციტირებული 24 საათის განმავლობაში, ბიძინა ივანიშვილი საქართველოს უმდიდრესი ადამიანია, რომელიც პუტინის ახლო მოკავშირეა რუსეთის სასარგებლოდ, საქართველოში დესტაბილიზაციაში არის ჩართული. აი ამ აბზაცის გამო თქვენს უწყებაში ვინაგებს პასუხს? Მოდი თავიდან დავიწყოთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს არის დოკუმენტი, რომელსაც არც საკანონმდებლო და არც აღმასრულებელი ძალა არ აქვს. ეს არის ჯერჯერობით არ აქვს, ბატონ დავით. ამ დოკუმენტის footprint-ში წერია უკაცრავად ინგლისური ტერმინისთვის, ამ დოკუმენტის განმარტებით ბარათში აი აქ ვკითხულობთ, რომ 130 რეკომენდაციაზე მეტი არის ამ დოკუმენტში თავმოყრილი მართველი ამერიკის მართველი პარტიის კონგრესმენების
mimart. Așa rom, ert-ertii recomandații ați შეიძლება მოხდეს. Mă ar uacmine, pam documentul mișnul obas, imitom rom martlat ჩვენ twist, dar lian patim să ce mi-a dat mie nebis că el moțere are sacta, bune brivia, ჩვენ culdas mi ce vi s-au luat acest document, da, sacma au dimot sulobit, asoț guerdiania, asoț ce vi s-au luat, țina precedente pe tu bolo documente în zgausi rodis, în programul cu hnebuli, uahlu e siertit, list, lina hevris, canal lui bașim zgausi documente ar copila, este aris policy paper, head anul asoț cu atât culeva, Romesa Tausic in Adade Bebiaux, Magram Es Arams, Darams, Arnishnaus, Imasrom, Es Aris Sakanum de Bluhasiatis, Anahmas Rulebeli, Datuir Twist Documenti. Meminte sa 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 Aris uagresat pozitivul. Ratkmaut. Zepiradu este un baton de gverdi, odstat schramete. Zalian capio, zavniliari, vela mi martule. Dați pe bubi. Senat, stromen rom, ratificire bagauketon, cartul Georgian Act. Americii prezidenți mi martule rom, sia ga didosim adamien stromle bicarian, sancțiile bulebi. Da, ideea verti. Dacă am gămucat, sau bari are să am credut dachmare bază. Da, am tiiți că bară să am credut dachmare bună gaiză. Tu cu un rog organizat, rodesat, sau bari are să aștept un niciunul lovan narrativze, da tezisebze, da să cartuelos, americi strategiuli parteni europis, acele elemente bari să gămucatili, da amaue dros. Ჩვენ გვაქვს ის აბზაცი, რომელიც თუ არ ვცდები 37 გვერდზე არის. დიახ. და რომელიც აბსოლუტურად ეწინააღმდეგება აი ამ რეკომენდაციის სულისკვეთებას. ვინ აგებს ამაზე პასუხს? Pasul de globas, da, e nept romeli metanam șomlist, cu ene uțcă, bisul, aia se tia. Rogor și aizle baiha. Ori gverdis da șomlist. Rogor și aizle baiha. Rogor și aizle baiha. Tanam șomlist, pasul de globa, da, e nu imaze, s-a dat salcius, arana irimunațiile oba armi uhia, tam zgausi sahit, me githari, trum, ce en, boi culiet, tu ra precedente bi, o mana, de gard, cam o cu nebula, da. Pe getuit, la mașem de crat, cauic, trete, bunebri, am prisieri, reagire, ba ce mi piradat, adamianistus, romeliț, am uțcă ხენზვანელია და ადამიანისთვის რომელსაც 28 წლიანი დიპლომატიური კარიერის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვს საქართველოს ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის იმ დონემდე განვითარებაში სადაც მივედი. თქვენ არის ეს დოკუმენტი რომ მზადდება? საიდან აი საიდან მზადდება? უამრავი მსგავსი ხასიათის დოკუმენტი შეიძლება მზადდებოდეს სხვადასხვა ანალიტიკურ ცენტრებში და მე მოგახსენეთ რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ამ დოკუმენტს თუ კარგად შეისწავლეთ აქაც საუბარიც კი არ არის რა პერიოდულობი და რა სიხშირით გამოდის. Upro metis, rodesa, ce în sală, ce o să-mi spun, miveți, davale barom, gaercuia, am documentis, asetuat, elemente bi, rogurhteba, misi, momzadeba, ძალიან ბევრი ის ადამიანი, ვინც იყო ამა თუ ინფორმით ჩართული, ამ იმაში ამბობს, რომ ძალიან ბევრი ავტორი ყავს და სხვადასხვა think tank-ებიდან მიღებულ ინფორმაციებზე და წყაროებზე დაყრდნობით არის ეს ყველაფერი. თუმცა ეს არ ამართლებს იმ აბზაცს, რომელიც აქ ჩაწოლეს ცამეტმა კონგრესმენმა მოაწერა ხელი თქვენს სამს. მაგრამ გეტყვით, კედელში შეხვდით. გეტყვით, გეტყვით. ხომ სწორე ფაქტები გვაქვს? მე შეხვდით ხელმომწერებით. დიახ, აქიდან ერთ შეხვდი მე და ორს ბატონი არჩილ თალაკვაძე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი მომენტი არის, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან კონგრესმენის პოზიცია, არის არის კონგრესმენის პოზიცია, ხშირ შემთხვევაში ჩვენი პოზიციები ისინი არიან პოლიტიკოსები. ბიძინა მენეჩულზე საუბრობდით ამ შეხვედრაზე ერთ-ერთ ხელმომწერთან. საერთოდ არ ყოფილა თემაც კი არ ყოფილა მსგავსი რამე განხილული. ნაყოფიერად ჩაწვდით თქვენ საგარეო საქმეთა მინისტრის მუშაობას, რომელიც შეხვდა ხელმომწერს და ასეთი პასაჟი გაჩნდა შეხვედრიდან ორი თვის შემდეგ რაპორტში. თქვენ ასეთ მინისტრს ნაყოფიერ შეხვედრას ჩავწვდით? კონკრეტულად ახლა ამ კონკრეტული შემთხვევით ხო არ შეიძლება საგარეო საქმეთა სამინისტროსა საგარეო ბრალდება ჩვენ ამაზე ამ გონი არ გავხოთ ახლა თვითონ მაგაზეთ კონკრეტულად ვილაპარაკეთ და გეტყვით ჩვენ მოდი შედეგებით ვილაპარაკოთ რა რა შედეგები აქვს ქართულ საგარეო დიპლომატიას საგარეო სამსახურ სამინისტროს საქართველოს ამერიკა შორის სტრატეგიული პარტნიორობის განვითარებაში. ამ შედეგებს არავინ არ გიკარგავთ. ბატონო, ჩვენ არ საუბრობთ თქვენ შედეგი როგორც მინისტრთან სამინისტროს არ გაქვთ.
amaze aravin ახლა არ საუბრობს. Საუბარი არის ძალიან სერიოზულ ბრალდებაზე. Iar da, am vrut categoriul Cartulii Oțnebis Ceuri, ați brzandat, vitro gorțuiți. Cartulii Oțnebis, gândiți Ceuri, gândiți Ceuri, gândiți Ceuri, Kidan, Mokoleboli, Orieta, Solid, am vrut de baze, iar categoriul ăsta mi-u rebelie, dar are etchel. Mi-e expoziția, ce mi-e poziția, are etchel, da, mi-e pixire, bia, bolo, am summit risc, am avut bași. Rogurski, pirul ăsta, testaui, kitre, pirul ăsta, Guzfeli, Gulis Roma, imastan da kavshire, bita kategoriul ăsta, ar vetan hme, bita problema, ar aris, ce mtuis rom, igive im adamianeps, da me githarit rom, zgavsi, sakit hiski, ar tahe nebula, sair tot, batonele bizina Ivanishvili, Xenebatski, ar copila, aem shehodrase. Da, esari, sikidan, ramdenime congresmeni, romelic, fronteras keistanac, da kavshire buli. Mă armi de ha, sahele bis da guare bis da sahele, ma gram ghetu, itro mertet, congresmetan, rometanac, gaudio di detalurat, im document zeromezet, mas heli conda mozerili, detalurat, punct, punctat, gra document zeromezet, saubare. Ai sa am de nime zerili, romelic gamo cu ehda, fronteras, keistan, da, ca și sebit. Rodesat, șemgum, ce mi argumente bit? Vesa obrebodi, martu arvest trebodi, am șeful de ras, ma misi stafere bicihnen, ce ni țarul madgenle bicihnen, da, sau bari, eu, imaze, turar, funcția sa, sule, ai zustatis nacili, raze țicare sau. Tu soret mi-ți șezelit misi gadar țmuneba. Mă cred cu uite, hlam, ce tu zici, gadar țmuneba, misi reacție biciho, și șem tvoa și. Ძალიან ძნელად ახსაქმელი, იმიტომ რომ ბოლოს რომ მიკითხა, რომ თავის სტაფერსაც კითხა, რომ ასე არისო საქმე და მართლაც ის მისთვის გასაგები იყო, რაც აუხსენი. Da, argumente bi, misagebi. Vine de congresmene, bi, ase ghiat, saudrom, nici că tu ești da, bi, romul congresmen zi, saudrom. Amas veri da, arvăt, rogoși diplomat. Da, rat, cuma unda. Ca să gebi. Eu ragață, ce un urtier dobe, și aris iseti ragață, bi, romelic, moitho, ce să vă mi se etichetis, da, sfas, da, am saubris, argamotanas, da, mi s-a helis de goare, s-ar da s-a helis, ma gram. Și am tgom, mistuis romes, cu la peric, argat, ahmadi, hopeliho, da, ola, stafers, moitana, ruca. Da, e naha. Საქართველოს გეოსტრატეგიული მდებარეობა ამ დიცურაჩი დაენახა ქვეყანა ის ფუნქცია და როლი რასაც ჩვენ ვასრულებთ და აბსოლუტურად განსხვავებული პოზიციები დავშორდი ჩვენ ამ მაგალითად რომელიც მოიყვანეთ ჩანს რომ როგორც დიპლომატი და მომლაპარაკებელი ხართ საკმაოდ ეფექტური და პროფესიონალური მაგრამ როგორც მენეჯერი სისტემის რასაკეთებს საქართველოს საელჩო ამერიკაში თუ მინისტრს უწევს კონკრეტულ кейსზე ესეთი დეტალური საუბარი ამერიკაში კონგრესში არის 500-მდე წარმოადგენლობთ პარლამენტში 500 кейსი რომელზეც თქვენ საუბრობთ არის ერთადერთი რა თქმა უნდა ყველა 500-ი ამ кейსზე არ არის მაგრამ ნახეთ რომ ძალიან ბევრი არ და შეიძლება რომ დღეს თუ არ არის ხვალ ვიღაცა იგივე ლობისტური ორგანიზაციები რომლებიც საელჩო ხომ არ უნდა დადგეს პასუხისგებლობა ელჩის ამ არის ამ შემთხვევაში და თუ არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის დიპლომატი რომელიც მართლაც დღედაღამეს ათენებს საქართველოს ინტერესების გასაცავად. შედეგი არის ჯორჯია საპორტ აქტი. შედეგი არის ის, რასაც აცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში, რომ როგორც არასდროს ისე მაღალია ამერიკა საქართველოს შორის ურთიერთობები. შედეგი არის 2017 წელს ხელმოწერილი თავდაცვის და უსაფრთხოების პროგრამა, რომელიც წელსაც კიდევ ახალი სამოდელო. მაშინ ფაილში ყავდა უბრალოდ უნდა გავა. მაგრამ საოცრად დიდი საოცრად დიდი აცდენა არის აღმასრულებელი ხელისუფლების და საკანონმდებლო ხელისუფლების შეფასებებში. ზუსტად ერთი თვე გავიდა კიდევ ერთი განცხადებიდან, რომელიც ამჯერად გააკეთა სენატორმა ჯეიმს რიში და ზუსტად 12 მაის მან განაცხადა, რომ ის თქვენ ციცით ამ განცხადების შესახებ, ველოდები რომ საქართველოს პოლიტიკური პარტიები სრულად შეასრულებენ მარტის შეთანხმებას, მათ შორის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას. პირველად გაჩნდა შეფასებაში პოლიტიკური პატიმრები ტერმინი. მალევე ამ შეფასებიდან საქართველოს პრეზიდენტმა მიიღო გადაწყვეტილება შეეწყალებინა ორი ადამიანი. Ქართული ეცნობა ამ ადამიანებს უწოდებს კრიმინალებს, ოპოზიცია და ზოგიერთი საერთაშორისო პარტნიორი პოლიტიკურ პატიმრებს. ეს ეფექტური მუშაობაა საელჩოსი? თქვენ უნდა იცოდეთ, რომ კონგრესმენი რიში არის მართლაც საქართველოს მეგობარი და უაღრესად გამოცდილი ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან სერიოზული ცოდნა და რეგიონის წოდნა და ჩვენ მასთან ძალიან ახლო და მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს. მე მინდა გითხრათ, რომ მე მას შევხვდი
ესე იყო თვარცდები იანვრის ბოლოს. თებერვალს ჩვენამდე ეს იყო. თებერვალს დასაწყისში და მქონდა მასთან ძალიან გულწრფელი საუბარი. Pozicionireba, machoris, im temeptan dakavshirebit, rats aris dakavshirebuli kvepanashi mindinare demokratiul procesebtan mimartebashi. Me mas zalyan gutsva gavixsenet machoris 2012 tseli, 2012 tselshi senatori rishi imqopeboda, sva senatorebtan ertat, mashi rodesats kartulma otsneba moigo archevnebi da, man zalyan kargat itsis ra procesebtan konda mashin sakme, tumtsa is politikosi ariqo mashin saertsot iqo gamoqenebuli tkeni saubrizdos. Tu shegilia არის იყო საერთო თემა. ეს არის იანვარი თებერვლის დასაწყისი და საერთოდ არც ერთი მათგანი ვიზეც ის საუბრობს. ისინი არ იყვნენ საპატრიოში არ იყო და საერთოდ ეს თემა არ არსებობდა. თქვენ გახსოვთ ამ შეხვედრის მერე მისი განცხადებები, რომელიც გაკეთდა და საკმაოდ მკაფიო პოზიტიური მხარდამჭერი განცხადებები გაკეთდა. ძალიან საინტერესო დიალოგი გვაქვს. თქვენ მოგწონთ რაც ხდება და შეიძლება მაყურებელს ეკონოს მე არ მომწონს. ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ფოკუსირებას ვაკეთებთ სწორედ იმ ფაქტებზე, რომლებიც საოცრად დიდ ზიანს აყენებს საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციას. სწორედ ამიტომ არ ჩათვალოს, რომ ჩვენ ვცდილობთ არ დავინახოთ ის სამუშაო, რასაც დიპკოპრუსი აკეთებს. უბრალოდ ეს ორი განცხადება ერთი თვის დაშორებით არჩევნებამდე ხუთი თვით ადრე აღიქმება როგორც სიგნალი. Modit, ese vtkvat. Da, ძალიან გთხოვთ, დამასრულებინეთ, დამამთავრებინეთ ის ხმას მინდა. Ჯერ ერთი, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არანაირი იურიდიული ძალა ამ დოკუმენტს არ არის, არ აქვს, ეს არის რეკომენდაციები, გარკვეული policy paper-ი და რომელიც ეფუძნება აბსოლუტურად მცდარ ინფორმაციას, რომელსაც არანაირი შეხებაც კი არ აქვს რეალობასთან. Ну, სად არის ლოგიკა, გამაგებინეთ, იმ პასას შორის და ამას შორის. Ადამიანი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც 2012 წელს მოვიდა ხელისუფლებაში, არის იმ პოლიტიკური გუნდის ლიდერი, რომლის მართველობის პირობებშიც საქართველო ამერიკა შორის სტრატეგიულმა პარტნიორობა მიაღწია უმაღლეს ნიშნულს. რატომ ვერ მოუწოდეს ყველაფერი აი ეს, რასაც თქვენ ახლა ეთერში ვიყვებით, დიპლომატებმა, კონგრესმენებს? Ეს ყველაფერი ნათქვამია და მოყოლილია 1000 ჯერ, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ეს არის დოკუმენტი, რომელიც არის მისი მეთოდოლოგია, მის მომზადებაში ჩვენ არანაირი მონაწილეობა არ მიგვიღებთ. გასაგებია, თქვენ არ ისმენთ მისი მოახლოების შესახებ. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მსგავსი ვერც მეცოდინებოდა, მსგავსი დოკუმენტის მომზადების შესახებ და იმის შესახებ, რომ ესეთი პასაჟი, თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის დაფუძნებული აბსოლუტურად მცდარ ინფორმაციაზე. იქ საუბარია, თუ ნახავთ ზუსტად ციტირება, თუ ზუსტად მახსოვს, საქართველოს ყველაზე მდიდარი მოქალაქე. ეს სწორი დეფინიცია არის. ბიძინა ივანიშვილი არის ქართული ოცნების მართველი პარტიის გუნდის ლიდერი. Da, ის მისი მოხსენიება თუნდაც მათ შორის ყველაზე მდიდარი ქართველიც არის, თუმცა ამის შემდეგ ალბათ წინადადებაში კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო სხვაგან. მე მესმის თქვენ რა პოზიციასაც აფიქსებთ, თუმცა ორი განცხადება ვაშინგტონიდან ერთი თვის დაშორებით გამოხმაურები სხვადასხვა ექსპერტებისა და მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პერიოდში ასევე იქნება სხვა გამოხმაურები, იგივე კურტ ვოკერის შეფასებები არის ამასთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება ალბათ კარგად გაიცნობა მის შეფასებაზე, რომ მისთვისაც აბსოლუტურად მიუღებელია იმ ადამიანების რიცხვი, ბიძინა ივანიშვილის მოხსენიება ადამიანის, რომელსაც და მისი როგორ საზოგადოებამ განსაჯოს და თვითონ ჩვენ ამერიკელმა პარტნიორებმა განსაჯოს, რომ ბიძინა ივანიშვილი არის დესტაბილიზაციის ფაქტორი. დესტაბილიზაცია ჩვენ მქონდა 2012 წლამდე, 2008 წელს დესტაბილიზაციას ხელი მოაწერა. ის ხელისუფლება იყო, გასაგებია, მოაწერა ყველასთან შედგება არის მართველი პარტიის წარმომადგენელი და მთლიანად მთელი აი ამ დოკუმენტის ტონი არის ობამამ ვერ გააკეთა, ჩვენ შევძელით, ობამამ დაუშვა შეცდომა, იგივე საქართველოს და უკრაინის მიმართ, როდესაც იყო საუბარი ანექსიაზე, ჯერ საქართველოს და მერე ოკუპაციაზე უკრაინაში. თუმცა როდესაც თქვენ აფასებთ ჩვენი დიპლომატების მუშაობას ამერიკაში და როდესაც ჩვენ სახეზე გვაქვს აი ეს ერთი თვის დაშორებით გაკეთებული ორი ნეგატიური განცხადება, ვერ ვიტყვით, რომ ის განცხადება, სადაც მიუხედავთ იმისა, რომ საქართველოს სტუმარ საქართველოს მეგობარზეა საუბარი, ჯეიმ რიშის განცხადება, რომ პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება მე მგონი ვერ შეფასდება როგორც დადებითი. მე აქვე შემილია ძალიან საჯაროდ თქვა, რომ ამ შეფასებაში არ ვეთანხმები და არ დავეთანხმები. საქართველოს პრეზიდენტს სწორედ აი ამ, მაგრამ მე მინდა ასევე იცოდეთ, რომ
იგივე ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან ძალიან აქტიურად ვესაუბრებთ იმაზე, თუ როგორ იყედებს ჩვენი ოპოზიცია ამერიკის ფაქტორს და როგორ შემოყავს ამერიკას შიდა პოლიტიკურ პროცესებში. თუნდაც მათი პირველი რეაქცია შემოყავს თუ შემოსულები არიან ამერიკელები, არასდროს არ მალავდნენ რომ ისინი ეხმარებიან საქართველოს გახდნენ უფრო დემოკრატიული, მაგრამ არასდროს პოლიტიკურ კამპანიაში ჩვენ გუში ვიხილეთ ყოველად უპასუხისგებლო და უმსგავსო განცხადებები ოპონენტების მხრიდან, რომლებმაც პირდაპირ მოთარგმნეს ეს დოკუმენტი, როგორც მათი პოლიტიკური გუნდის მხარდაჭერა და როგორც ქართული ოცნებისთვის განაჩენის გამოტანა. ეს ესეა. როგორ შეიძლება ამაზე საერთოდ ვისაუბროთ? ის რასაც ოპოზიციონერები საუბრობენ, ეს არის დოკუმენტი. ის რასაც ოპოზიციონერები საუბრობენ, არ ვაკანინებ ამ დოკუმენტს. არაფერი დოკუმენტი არ არის. კი, მილიონჯერ შეგიძლია გამიმეოროთ ირაკლი, რომ ეს დოკუმენტი და არის თუ არა, ეს არ არის ჩვენი მარცხი. მე ჩვენ მარცხზე არ გესაუბრეთ, ბატონო დავით. მე ჩვენს შედეგებს ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები ხშირად ამბობდნენ, რომ ქართული ოცნება ატარებს რუსულ პოლიტიკას და 13-მა კონგრესმენმა მოაწერა ხელი. ბევრი მათგანი დაწუნებული ვარ, რომ არც ეთანხმება, იმიტომ ეს არ არის კონსენსუსური დოკუმენტი, ისეთ დოკუმენტი, სადაც ყველაფერს ეთანხმება. იქ მარტო საქართველო ხო არ არის, უამრავი თემებია, ჩინეთია, რუსეთია, უამრავი თემაა. საქართველოს პრეზიდენტმა დაწუნებული ვარ, რომ ყველა მისი ხელმომწერი იმდებურ, იმიტომ რომ კონსენსუსი რომ რაღაცნაირად შედგეს თანხმობა, რაღაცაზე უნდა დაეთანხმო, რაღაცაზე არ დაეთანხმო. სწორედ გავგერასკენ ვარ, რომ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ხელმომწერებს არ აქვს წაკითხული? ეს არ მითქოს, რომ წაკითხული არ მაქვს, რომ მაგრამ არ თქვენ არა, ხელმომწერებს ზევსა. არ და მე ეს თქვი რომ ხელმომწერებს წაკითხული არ. გეკითხებით. არ მითქოს მეთქი და რატომ ახეთ ამის ისეთი. არა, ანუ წაიკითხეს და ხელი მოაწერე? შესაძლებელია რომ იქ ბევრი იმისთვის რომ დოკუმენტი შედგეს, ბევრი რაღაცა ელემენტები არის, რომელზეც ის ეთანხმება ან არ ეთანხმება. მაგრამ ეს ერთიან კონტექსში უნდა ნახოთ, სადაც საქართველოზე არ არის იქ საუბარი, სხვა მიმართულებებზეც საუბარი. გასაგებია თქვენი პოზიცია. ამერიკის საქართველოს პრეზიდენტმა მე უბრალოდ ერთი მინდა რომ დავასრულოთ, რომ რა თქმა უნდა გუდასაწყვეტია, მე ძალიან გაუბრაზდი, შოკირებული ვიყავი, იმიტომ რომ ადამიანი ჩემი პირველი რეაქცია, მე გითხარით, როგორც ადამიანს, როგორც ამოწყების ხელმძღვანელს და ადამიანმა, რომელსაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა და მე მქონდა მყისიერად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან სატელეფონო საუბარი და ძალიან გულწრფელი საუბარი ქონდა ამ თემებზე და თქვენ ნახეთ მე ასევე მისი ასევე ძალიან მკაფიო რეაქცია. რა შეგიძლიათ თქვა ამ საუბრის შესახებ? ძალიან შინაარსზე რამე შეგიძლიათ თქვა? რა თქმა უნდა, მე შინაარს ვერ გამოცემ ახლა. როგორ შეიძლება ახლა ჩვენ დიპლომატები საუბრობთ ერთმანეთში ძალიან ბევრ ამაზე, მაგრამ მისი რეაქცია საჯარო განცხადება იყო ძალიან ღირსეული განცხადება. ის წარმოადგენს ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოში, ის წარმოადგენს ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობას საქართველოში. თუნდაც იმაზე ვისაუბროთ, რა საქართველოს დიპლომატიის და ჩვენი გუნდის წარმატება არ არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მისალოწერეში ჩვენ ნახეთ უმაღლესი შეფასებები ჩვენი პარტნიორების. ჩვენი წარმატება არ არის, სახელმწიფო მდივნის ეცი სამი კი დავასრულებთ კი ბატონო. სახელმწიფო მდივნის მისალოწერეში 26 მაისში, სადაც ასევე მკაფიო მინიშნებებია უმაღლეს ნიშნულზე ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაზე. მისი მოადგილის რიკერის განცხადებები, რომელიც ასევე მაღალ შეფასებას აძლევს. ბატონო, თქვენი პარტიის ლიდერზე თქვენ რომ პუტინის ინტერესებს ატარებს. არ ვეთანხმები და მიუღებელია თქო ამბავს. პარტიის ლიდერი მუშაობენ ჩვენი დიპლომატები. მაშინ იქ ჩაიგდო პარტიის ლიდერი არის. იქ რაღაც ძალკე ესე ხო არის? გასაგებია. და არ ვეთანხმები. საქართველოს პრეზიდენტმა, რომელსაც საერთაშორისო ზეწოლის გამო, როგორც თვითონ აცხადებს, მოუწია ორი ადამიანის გამოშვება საპატიმროდან. ის იძულებული გახდა ეს გაეკეთებინა მისივე განცხადებით, იმიტომ რომ ოპოზიცია ცდილობს კრიზისი გადაიტანოს ქუჩაში და მართულ პარტიას არ აქვს ბერკეტი ეს კრიზისი განმუხტოს. სწორედ ამიტომ მან შეიწყალა ორი ადამიანი ექსკლუზიური ინტერვიუ. ეს მისი კომენტარია, შეგიძლიათ ნახოთ. ექსკლუზიური ინტერვიუში ღამის კურიერთან ექსკლუზიური ინტერვიუში ქალბატონმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ცუდად არიან ინფორმირებულები გულისხმობს საერთაშორისო პარტნიორებს, რაც ყველა ჩვენგანის პასუხისგებლობა შესაძლებელია ზოგ შემთხვევაში, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი დიპლომატები საკმარისად არ მუშაობენ. კი ბატონო, ეს მისი შეფასება არის, მისი შეფასებაა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის რასაც ჩვენი დიპლომატიური მისია ახორციელებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, მართლაც 24 საათიან რეჟიმში ისინი ყოველდღიურად არიან მუდმივ კომუნიკაციაში ჩვენს ამ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, როგორც საკანონმდებლო, ისე საახსრულებო დონეზე, მაგრამ ეს
America Sherterbul, state bis, politicuri, structura, institute, birogorari, smotsobili, zalian cargatit. Zetolis gama moția, ori, adamiesc, zetolis gama moția, ori, criminale, bigamo șepa. Da, mețaru etah, mebi, ima, sunt, isini, isepa, se revira, zetolis, ara efecturi mușaubi diplomatiuri. Da, deci, ce ni ara efecturi mușaubi, si sa rog, ce ni argonia este, ro, amișe de ghid. Ce ni argonia este, ca să gebi. Ruseti, Itskevski, devert, morig, dezinformații, campania, sam șem scoși, eutoși, mohta, est dres, ki devert, hel, moklet, magurebel, ce va se nepțu, rogurgan, uitar de mouvle nebi. Ruseti, წარმოადგენელი ეუთოში, ალექსანდრ ლუკაშევიჩი, მან განაცხადა, რომ მასმედიაში გაჟონილი, ეს მნიშვნელოვანი პასაჟია, მასმედიაში გაჟონილი ინფორმაციით საქართველოს და უკრაინის ბიოლაბორატორიებში დახურული ექსპერიმენტები მიმდინარეობს. Ძალიან ხშირად პროპაგანდის ომის დროს სწორედ მიზეზად იყენებენ რომელიღაცა მედიაში რაღაც ინფორმაციის გაჟონვას. თავად ეს დიპლომატი ალექსანდრ ლუკაშევიჩი 2015 წლებში ხელმძღვანელობდა რუსეთის საგარეო სამინისტროს საინფორმაციო დეპარტამენტს. Ძალიან კარგად იცის როგორ მუშაობს. Თქვენ იცნობთ პირადად საინფორმაციო ომი. Როდესაც ეუთოში საქართველოს მისიაში გახდით, მისიის ელჩის მოადგილე, ისიც ელჩის მოადგილე იყო რუსეთი. Ყველაზე ეფექტური იარაღი დეზინფორმაციის წინააღმდეგ დიპლომატიური იარაღზე საუბრობთ, რა არის ამ შემთხვევაში? Დეზინფორმაციის წინააღმდეგ ყველაზე ეფექტური, რა თქმა უნდა, არის კონკრეტული შედეგების დემონსტრირება. Ჩვენ კონკრეტული სახით. Იმ კონკრეტული შედეგები და მიღწევებით, თუნდაც რაც გვაქვს იგივე ამერიკის შედეგები, იგივე ლუგარის ლაბორატორია, რომელზეც მიიტანეს მათ ასეთი შეტევა, პროპაგანდისტული, დეზინფორმაციული, ჰიბრიდული ომის კლასიკა არის ეს და რუსული დიპლომატიის კლასიკა, რასაც ჩვენ ხედავთ. Მახსოვს 2018 წელს მე მაშინ BBC-ზე მუშაობდი, როდესაც ჩვენ დავაპატიჟეთ იგორ გიორგაძემ პრესკონფერენცია ჩაატარა, რომ გადაეფარათ ინგლისში ჩატარებული სპეცოპერაციის კვალი. Და სხვა განზომილება და სხვადასხვა დანიშნულება, როგორც შიდა მოხმარებისთვის, შიდა რუსეთის პოლიტიკის შიდა მოხმარებისთვის, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე და აქაც ამერიკა რუსეთს ჩვენ როგორ ებრძვით, როგორ საგარეო უწყება, თქვენ გაქვთ რაიმე გაიდლაინი ამ მიმართულებით? Ჩვენი პოზიცია, ჩვენ დავაფიქსირეთ მაშინ, როდესაც საგარეო საქმეთა სამინისტროს კომენტარი გაკეთდა მათ განცხადებაზე, მე უკვე აღარ ვაპირებ ამ მსგავს დისკუსში მათთან შესვლას, იმიტომ რომ ეს პოზიცია ჩვენი ცნობილია. 2018 წელს ჩვენ დავპატიჟეთ ისინი საერთაშორისო მისიის ფარგლებში. Არის ასეთი ბიოლოგიური იარაღის გაურცელებლობის კონვენცია, რომლის წევრები ვართ. Და ამ კონვენციის ფარგლებში არის შესაბამისი მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს ამ სტრუქტურის ტრანსპარენტულობას. დავაპირისხეთ არ ჩამოვიდეთ. ფაქტია, რომ არ უნდა ეს მათ ინტერესში არ არის, მაგრამ ეს რიტორიკა გაგრძელდება. რა თქმა უნდა. Და ეს არის ძალიან მარტივი გასაშიფრი და მე აღარ ვაპირებ უკვე მათთან ამ დისკუსიაში შეხება. გასაგებია თქვენ პოზიცია. რუსეთი და რუსეთის პროპაგანდისტულ ნარატივში უკრაინა და საქართველო ხშირად ერთად არის მოხსენიებული. ამ შემთხვევაში საუბარი იყო უკრაინულ და ქართულ ლაბორატორიაზე. თუმცა ქართულ-უკრაინული ურთიერთობა ახლა იდეალური ნამდვილად არ არის. თქვენ გუშინ დაიბარეთ ელჩი. ელჩის დაბარება დიპლომატების ენაზე სერიოზული დემარშია? Რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი სახეა დემარშის და ჩვენ ხისიერი რეაგირება მოვახდინეთ მსჯავრდებულ სააკაშვილის ამჟამად უკრაინის მოქალაქის და ჩინოსნის პირდაპირ ჩარევაზე ჩვენ საარჩევნო პროცესებში. Მე მესმისო თქვენ როგორც დიპლომატს არ შეგიძლიათ ბევრი რამე გვიამბოთ. Უბრალოდ დეტალები რო ახსნათ, როდესაც ელჩს იბარებთ, რა ხდება ამ დროს? Რა თქმა უნდა, მას მოუთხოვით ახსნა განმარტება. პირველ რიგში იმ განცხადებასთან დაკავშირებით და მას აუხსენით, რომ ეს არის საქართველოს კანონმდებლობის დარღვევა. შავი თედრზე წერია ჩვენ საარჩევნო კანონმდებლობაში, რომ არათუ მოხელეს ან რაღაც აღმასრულებელი ხელისუფლების არომატის რიგით მოქალაქეს, უცხოეთის მოქალაქეს არ აქვს უფლება ჩაერიოს საარჩევნო პროცესში. Სახეზია დარღვევა ჩვენი კანონმდებლობის და ამის გამო მოუთხოვეთ შესაბამის რეაგირება. Ჩვენ მოვისმინეთ ასევე მსჯავრდებულ სააკაშვილის რეაგირება ამაზე და მან იქიდან გამოუშვა ახალი კასკადი, რომ მე თურმე ახლა აღმოჩნდა, რომ ის არც სამოქალაქო, არც საჯარო მოხელეა, არც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელია, მაშინ როდესაც ამაზეც ამბობს, რომ ის არ არის. მაშინ როდესაც ინიშნებოდა, ჩვენ გვითხრეს, რომ ის არის ყველაფერი, მას ებარება სავალუტო ფონდთან, მსოფლიო ბანკთან, ჩააბარეს რეფორმები, თუმცა მის განიშნვაზე პრეზიდენტ ზელენსკის ხელმოწერა. ამიტომ ჩვენ თხოვეთ, რომ ელჩს, რომ გაფანტოს ეს ბუნდოვანება, მოგვაწოდონ დოკუმენტურად ყველა საჭირო ინფორმაცია, ვინ არის სააკაშვილი, ის არის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი თუ არის. მედიასთან საუბრისას ელჩმა უკვე განაცხადა, მიხეილ სააკაშვილი არ არის ოფიციალური პირი უკრაინაში. დოკუმენტი.
Argi diplomate, sunt sota, trebuie să contăm iuloțe mas NATO și Enhanced Opportunity Partner statusis mireba, cei nu cu evart am statusis mata rebeli, da, își am uvert am excuse canas, da, cei n-am azi contă sau bari, da, pune brivi au sau bari, tot cu imitoro, arșe iți ne paru mama, adamian ma, kitchuis nici nici scuș da, că nu sor strategii u partni o șori, saram șovloba, arșe iți ne paru, ești naieri gamot cu evi guac, cei n-ați Mihail Saakashvili, ძალიან საარჩევნო პერიოდში ყოველთვის აკეთებს ძალიან ბევრ განცხადებას. 2016 წელს ის ამბობდა, რომ დარწმუნებული ვარ გამარჯვება, გარწმუნებული ვარ გამარჯვებაში. 2020 წელს იგივე რიტორიკა, ჩვენ ამ ბრძოლაში გავიმარჯოთ, მე ვარ ამ ბრძოლაში. ყოველ განცხადებაზე აპირებთ ელჩის დაბარებას სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ ბუნებრივია, სწორი განცხადება გონიათ, რომ რა თქმა უნდა, ეხლა დაძაბოთ და ან გააფუჭოთ ურთიერთობა უკრაინასთან. ჩვენ ურთიერთობები უკრაინასთან არ გაგუფუჭდება. Ყოლად მიუღებელია ასეთ შემთხვევაში მისი ჩვენი ნაბიჯი რაც იყო დაკავშირებული ჩვენი ელჩის კონსულტაციებზე გამოწვევა. Სწორედ ამ ამის პრევენციის მცდელობა იყო. Რატომ არ ჩვენი მიმართვა მიმართოთ ვიდრე Saakashvili გახდებოდა მოქალაქე. Თქვენ ხომ მიმართეთ გადმოცემის შესახებ? Ამის დეტალები არ ეს ეს უკვე საკმაოდ ხანგრძლივი დიდი ისტორია აქვს ამას და დღეს და გუშინ არ დაწყებულა, უფრო ადრე გაცილებით უფრო ადრე დაიწყო, მაგრამ მაშინ, როდესაც ეს გაკეთდა, შესაძლოა მაშინ სასამართლოს განაჩენი არ იყო დამდგარი, ის კიდევ მისი საქმე ძიებაში იყო, ეხლა უკვე დადგა და სწორედ ეს პროცედურები განხორციელებულია და მათ აქვს ყველა საჭირო დოკუმენტაცია ამასთან დაკავშირებით. Თქვენ თვითონ სააკაშვილის განცხადებზე რეაგირება გვექნება რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ გააფუჭებს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას. Სტრატეგიული პარტნიორობა ზუსტად არ ანიჭებთ ამ განცხადებას. ჩვენ ვართ სახელმწიფო და ჩვენ პატივი უნდა თუ კი ჩვენცემთ მათ ინტერესებს და სტრატეგიული პარტნიორის ინტერესს ვითვალისწინებ და მიუხედავად ამ დიდი მე ვიტყოდი შეურაცხყოფისა. Ai Saakashvilis, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან პოსტზე, თუნდაც კი განხილვა, რომ დუმაში ვიცე-პრემიერის პოსტზე იხილებოდა, მე ეს აღვიქვი ჩვენს უპატივცემულობად. Და მიუხედავად ამისა, მაინც თავშეკავებულები ვართ. Და ყველანაირად ვცდილობთ მოზომილი კომენტარები, რომ ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა და მე თუ ვცემ ამ სტრატეგიულ პარტნიორობას პატივს და ვცდილობ რაღაცნაირად გამოვიდე. Strategiul partenerilor, cum ar fi mașierul, e zorfrivida procesiarist. Sakartvelos da Ukraina, skide verti gama ertenebeli, sam tsukharo gama ertenebeli nishaneks Rusetis okupatsia. Tkven 29 septembers 2019 cels New Yorkshi shekhvdit Lavrovs. Am shekhvedris shemdeg, ai situatsia ar გაუმჯობეს და განსაკუთრებით თუ ვისაუბრებთ ჩვენ ცოცავ ოკუპაციაზე. Მარტო კურიერის არქივში ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში 12 ჯერ განახლდა ბორდერიზაციის სამუშაოები ამ ხაზზე. აი ამ პროცესის შეჩერება იმ მეთოდებით, დიპლომატიის იმ მეთოდებით, რომელიც თქვენ აირჩიეთ, შეუძლებელია? Მე გეტყვით და ლავროვის შეხვედრა ახსენეთ და რით იყო განპირობებული ეს შეხვედრა იმ წინა ისტორიასაც მოგიყვებით და მე საკმაოდ გაბედული ნაბიჯი გადავდგი, იმიტომ რომ არცერთ ჩემს წინამორბედს მას შემდეგ რაც რუსეთთან ურთიერთობები დაიძაბა, თუმცა ფარული მცდელობები იყო. Და მე ვფიქრობ, რომ ასეთი ნაბიჯი უფრო დასაბაცებელია, რაც ნაბიჯი მეც გადავდგი და ეს ნაბიჯი არ იყო. Შედეგი ბატონო და გეტყვით, ეს ნაბიჯი მე არ ვქონდა იმის მოლოდინი, რომ იმ ერთი შეხვედრით მყისიერად დარეგულირდებოდა და დასტაბილურდებოდა ურთიერთობა და ის დეოკუპაციის პროცესი დაიწყებოდა. მაგრამ თქვენ გახსოვთ 2008 წლის ოკუპაციის შემდეგ წერილები იგზავნებოდა აქიდან, რომ ის ჩაეტარებინათ კულტურის ღონისძიებები და ჩვენ ყავდა მოქალაქეები, რუსეთის მოქალაქეობაც გვიანდა 2018 წელს ოკუპაციის ზედაპირზე. Ამ ნაბიჯს გადა დღეს რომ უკან დავაბრუნოთ დრო
mai ins gadaud gamdi, am nabis, lavrotan shesakhvedrat, imitom rom, minda gaikhsenot tsina istoria. Agustos tve, 2019 tslis, rogori dadzabuli situatsia iqo. Borderizatsiis procesi. Aseti intensificatsiit mi ar makhsendeba, qovel dghe chven vaqtdebodit akhal martukhvartebs, adamianebis dakavebas, motatsebas, ik shemdgom ekimis gatatsebis faktori da qvelobebs, da es iqo iseti mzime mdgomareoba da vimqopebodi gaeroshi gen assambleis formatshi, sadats sanam am gadatsqvedelebas miugodi es tsamovida Shveitsariis sagareo sakmeta ministri momez movida da chvens partnyorebtan ertad chemomtavaza rom ეს არის გაერო, სადაც ყველა ყველას ხვდება. Diplomatiuri ურთიერთობის არ ქონე ქვეყნები ხვდებიან. Irani ხვდება, Amerikii Shtetebul Shtatobs, Karabakhis temebze ხვდებიან, Azerbaijani და სხვა. Ანუ მოგეცეთ შესაძლებლობა შეხვედროდი. Მე და მე და მე იმის შეხვედრის მე გამოვიდი და გულწრფელად თქვი არაფერი არ დამიმალავს. Parlamentul ყველაფერი მოუყევი რა იყო და როგორ იყო და ჩემი პოზიციებიდან ქვეყნის ინტერესებიდან ერთი ნაბიჯი არ გადამიდგამს უკან, იმიტომ რომ მე მინდოდა მისთვის თვალებში შემეხედა და მეტყვა რას ფიქრობდი. Am imaze ram dgomareobanshi miiqvanes shedeks miviqebt tkveni diplomatiuri samushoebi es aris khangzlis tundats is rom dges sakartvelos aks upretsedento mkhardaqera da tundats pandemiis pirobebshi rodesats mteli msoplio iqo fokusirebuli covidam bzolaze da rusetma saokupatsio zalema ganaakhles akhali ცდელობები ტალღა და ამ პროცესში თქვენ ნახეთ როგორი მძლავრი გამოხმაურებები და განცხადებები იყო. Ეს ყველაფერი ჩვენ გვჭირდება იმისთვის რომ სამართლებრივად უნდა ვებრძოლოთ. Სხვა მეორე გზა არის შეიარაღებული კონფლიქტი ისევ რასაც სადა ჩვენ არ შევათ იმ უპასუხისგებლობაში რა მეკვიდრეობას გვერდო ჩვენ წინა ხელისუფლება თქვენი ამოცანა არის რომ სამართლებრივ ჩარჩოებში და მზად იმისთვის იმ მომენტისთვის როდესაც რომ დიპლომატიური ხერხებით შევძლებთ ბორდერიზაციის გაჩერებას ბორდერიზაციის პროცესს ჩვენ გარკვეული პერიოდით ვაჩერებთ იმ ზეწოლით რომელიც ჯერ გამოჩნდა ბოლოს გასაგებია მაგრამ ყოველდღიურად ხომ ხო გასაგები ირაკლია ხომ ეხლა ბატონო ჩვენ დრო იწურება მაგრამ თქვენ 9 დღეში გისულდებათ 2 წელი რაც ხართ საგარეო საქმეთა მინისტრი ამ 2 წლის განმავლობაში ემოციურად ყველაზე მძიმე პერიოდი რომელი იყო ხო რა თქმა უნდა პანდემიასთან ბრძოლა და ის პერიოდი რომელიც დაიწყო მიმდინარე წლის იანვრის ბოლოდან თებერვლისთან როდესაც არა მხოლოდ ჩვენ საქართველო არამედ მთელი მსოფლიო ისეთი გლობალური კრიზისის წინაშე დადგა რომლის მსგავსი პრეცედენტი არ არსებობს. Რამდენი მოხალხე ჩამოიყვანეთ? Დღეს ჰქონდა სხვათაშორის ძალიან კარგი შეხვედრა, ძალიან ემოციური 12700 მოხალხე საგანგებო სიტუაციის გამოცხადების დღიდან 22 მაისის ჩათვლით მაშინ როდესაც ჩვენ სპეცრეისების შესრულება დავასრულებთ, თუმცა დღემდე გრძელდება ეს პროცესი სხვადასხვა საშუალებებით და უკვე 14000-ზე ავედით ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც ეტაპობრივად ასეთი მასშტაბური სახის ოპერაცია საგარეო საქმეთა დამოუკიდებლობის სისტემა, ნუ რა თქმა უნდა, არ ყოფილა და მე ვიტყოდი რომ ჩვენ გაცილებით სისტემურად ჩვენზე უფრო ძლიერ და ეკონომიკური რესურსი ძლიერ ქვეყნებზე უფრო დიდი შედეგი დავდეთ. როდესაც ვაუბრობთ 14000-ზე, ეს ნიშნავს რომ 14000 кейსი განიხილეთ, ვიდრე 14000, იმიტომ რომ ჩვენ საკოორდინაციო საბჭოს ფარგლებში, როდესაც პრემიერ-მინისტრები უშუალოდ ხელმძღვანელობდა ყველა შემთხვევას, მასთან გავდიოდით. Da, მისი პირადი ხელმძღვანელობით ხდებოდა ამ ადამიანების ეტა ეს ძალიან რთული პროცესი იყო კოორდინაცია სხვადასხვა სტრუქტურებს შორის რომ აქ ჩვენ არ მიგვეღო გამოუსწორებელი შედეგი როდესაც დავაზიანებდით როგორც მათ ვისაც ჩამოიყვანდით ისე ადამიანებს რომლის გადამცემი შეიძლება ისინი ყოფილიყო და ასე იყო მოქალაქე რომელიც ვერ ჩამოდიოდნენ და კრიტერიუმები განისაზღვრა უამრავი დღეს და მართლა ძალიან ემოციური ავადმყოფები ონკოლოგიური პაციენტები ის ადამიანები რომელიც ტრანსპორტირება ვერ ხერხდება და მე მინდა ჩვენი დიპლომატების სასახელო თქვა და ჩვენი საქმიანობა ხშირ შემთხვევაში დაუფასებელია, იმიტომ რომ საზოგადოება ხშირ შემთხვევაში ვერ ხედავს იმ ძიმე სამუშაოს, რომელსაც ჩვენ კულისებს მიღმავ აწარმოებ და რისი ბევრი რამის თქმის საშუალებაც არ აქვს. Და შეიძლება დღეს არა, მაგრამ 2 წლის შემდეგ, 3 წლის შემდეგ დადგეს ეს შედეგები და იმ ჩვენი დიპლომატების სასახელოდ, რომლებიც ძიმეს პირობებს ჩვენზე უფრო გაცილებით ძიმე სიტუაციაში, არ მინდა ხე ქვეყნების დასახელება, სადაც
Citeli zone arsebobda da, ma diplomatiuri statusis gamotski ucirdat, kada adgileba da, in citeli zone bi da, tawienci sicot smo za jamtelo bi spasat, gamo kauda cakutari mankane bi da, kada kauda atasasi kilometri și asula, čuenma generaluma consulma, Frankfurti da rom, șekriba, huelac, mankana și čaesua, germanis, da, schoada spokala kebidan, da, venidan, da, čamo je hoana, iseni, germania și berlin și ro, reise, da, esua, da, gamo imzala. Upromet sa zgetui. Aram cu Regimul, Ozdaut Satia, regimul și mușa obdita, nu i-au avut telefon, ce am ochi de bolită, ce am scolegeps, hovel driura, tu e sau brebedro, dacă e ili, saharos, i-au spus sau bariera, dacă e ili, saharos, vaxne, vine, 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 Când se mișcă meore bloc și gavar cu atu rogor, chatar de barce, ne biro de se cepi de meologe, bi u controlo gavcele baze sau probe, reclama gaiv licitali în strafa, dar ce trustau iorze argadart. Ghamis curieri pirda prieteni și brundeba, ce anistu Maria Mamu cam Dinaradze, cartul lui Ots Nebis Cevri, Sagamon și Dobis. Sagamon și Dobis, Nogi Salnovit, Mirui Salnovit, când m-a purebat. Citata, ca vim euro, tu cu aici, tim reportis romelic, Ots Taut Hisat, cam alba și tit, knis Rulma, cartul ma spectrma. Tkveni partii lideri. Tagoze bire bines, vicineț. Tkveni partii lideri, am reportis Tanahma, Taris Putinis, Mokavșire, da, destabilizația și Aris Chartului Quernis. Samet ma congresmen ma moațera heli am reportat cu un irimit. Irimit, mi tocmai ironiul irimit lizgarda, asit simarsle schwas irveli reacții zros, vei rapita o pirisme. Vis pasul zge vlu bas da, ca nemsk cartul iot neba, ai asit pasaj. Nahet, arșe idleba, ce ni gundis euris romelime, euris gundisa, pasul zge vlu bas da, da, e nu, ikina gamu din arerom, e sararis vinimez bral. E sararis vihacis mușau biședegi, მაგრამ არა ვინმეს ბრალი. Ეს გამორიცხული ასე ვერ მიუჩნდება. Უფრო კარგად დაგიხსნით ახლა. ნახეთ ფორმულა. რაში მდგომარეობს სიმართლე. ეს არის ლობისტების ნამუშევარი, რომ აბსოლუტურად განსხვავებული შინაარსის და კონტექსტის დოკუმენტში ჩაწერილიყო ასეთი ფრაზა. Არათუ მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალურ პოზიციას, რასაც დღემია და გამოხატავენ ხოლმე ჩვენ ლობისტების. ახლა ვეკითხოთ. Ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები არამედ არ ემთხოვა ეს ყველაფერი. Ანუ ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური პოზიცია აბსოლუტურად რადიკალურია. Ამაზე ჩვენ საუბრობთ 40 წუთი განმავლობაში. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის გასაგებია ეს პოსტი. Მე მოკლედ გეტყვი. Არამედ თვითონ აი ამ დოკუმენტის რომ და თქვენ ცითატა მოიტანეთ ახლა შინაარს კონტექსტ და სხვა ყველა წინადადებას და ფრაზას ეწინააღმდეგება ამ 120 გვერდიან დოკუმენტში და ინტერესებში მოქმედებენ ლობისტები ამ შემთხვევაში. ჩვენი ლობისტები რომ არიზოთ. Სად არიან თქვენი ლობისტები ამ შემთხვევაში? ჩვენი ლობისტები მუშაობენ და ბევრ საქმეს აკეთებენ და ჩამოგიცვლით ამ საქმეებს. Არა, საქმეებიდან შედეგზე საუბრობთ. შედეგი, ხა ნახეთ, შედეგზე როდესაც საუბრობთ, რა შეთომას უშვებს ყველა ვინც კი იყვის მოცემულობას, მე თქვენ ამას არ დაგაბრალებთ, რომ ნაცების ლობისტები, ნაციონალური მოძრაობის ლობისტები მუშაობენ, იმიტომ რომ ასეთი ფრაზა ჩაიწერა. Მაგრამ სად არიან ქართული ოცნების ლობისტები? Როგორც სად არიან? Მარტივი პასუხია, ქართული ოცნების არამხოლოდ ლობისტების, არამედ მთავარია მათ ხო რაღაცაზე უნდა ააგონ. საქმის გაფუჭება ხო ადვილია და გაკეთება არის რთული. Და რაკეთდება? Ამისი გამოძახილი არის შტატების ოფიციალური პოზიცია და უამრავი განცხადება, მათ შორის უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან. პომპეოს ბოლოდროინდელი განცხადებები, აი ესე ჩვენ საუბრობთ ბოლოდროინდელი განცხადებები, ნატოს გენერალური მდივნის ბოლოდროინდელი განცხადებები. Პარლამენტში ხართ, თქვენ ხართ რიკერის ბოდიში ბოლოდროინდელი განცხადებები. Ნაციონალ მოძრაობა ესაუბრება ოცნებას, ოცნება პასუხობს ნაციონალ მოძრაობას, ჩვენ საუბრობთ საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციაზე. ერთი თვის წინ სენატორმა რიშმა გააკეთა განცხადება, რომ საქართველოში არიან პოლიტპატიმრები ერთი თვის შემდეგ. 13-მა კონგრესმენმა ხელი მოაწერა
documents romlis tanakhmatats Bidzina Ivanishvili atarebs rusetis politika sakartveloshi da tken ar aqenebt artserti otsnebis tsevris an diplomatis sakts da khart martveli partiis zarmadgeneli mes soret gavige tken igamas odna utrirebuli logika ras tken brdzanet ase tu miudgebit sakartveloshi daakhlobit dgeis mdgomareobit 12% მოსახლეობის ოდნავ უტრირებული, მე ვაღიარებ უტრირებულ ლოგიკაში გავდივარ, რომ თვალსაჩინოებისათვის გამომადგეს ეს 12% მხარს უჭერს ნაციონალურ მოძრაობას. Იმ 12%-ში რა ცუდი ადამიანები არიან, თუ შეცნობაში არ შეიყვანეს, თუ სულეთო სხვა საკითხებს აქვს. ვიცი რა სხვა საკითხია. პროდაქციონალური რეპუტაციის. ეხლავე გადავალ მაგაზე. ირაკლი. საკითხზე საუბრობ. თვითონ კითხვაზე ერთწუს თუ ისევ ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობ. ჩვენ საუბრობთ მათმალობისტებმა დააგეს ეს. საერთაშორისო რეპუტაციისა. დაალაგეს ეს ეს ფრაზა რომ ჩაწერილიყო და ჩვენ დავალაგეთ ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია არის ისეთი როგორც მე თქვენ წამოგიღეთ განცხადებები. ამონარიდი გავაკეთე განცხადებებიდან შემიძლია გადმოგცეთ. დიდი მადლობა. თვალსაჩინოებისათვის. აქ არის 10 განცხადება უმაღლესი თანამდებობის პირების, რომლებიც წარმოადგენენ ამერიკას და რომლებიც ამბობენ რომ საქართველოს ამერიკის ურთიერთობა არასდროს ყოფილა ესეთ მაღალ ხარისხში და ასეთ ნიშნულზე როგორც არის დღეს. მაგრამ ასეთი 100 წინადადება დაიწერება, 1000 წინადადება დაიწერება დავამთავრებ ახლა. და თუკი ერთი ფრაზა ისეთი ჩაიწერება, რომელიც ციტირებას თქვენ გააკეთეთ ახლა, მაშინ რაშვებიან თქვენი ლობისტები. იმ 1000-ს აღარავინ აღარ უყურებს ხოლმე და ამასაც არავინ არ უყურებს, რომ კონტექსტიდან ამოგლეჯილი აბსოლუტურად არაადეკვატური ჩადება ჩვენი საუბარი ალბათ გრძელდება 7-7 წუთის განმავლობაში. მე არასდროს არ მითქვას, რომ არც ერთი განცხადება არ გაკეთებულა. თქვენ გაურბიხართ თემას, რომელიც ალბათ ძალიან დისკომფორტულია და მე მესმის, რომ ეს თემა შეიძლება არ იყოს სასიამოვნო. დავაკონკრეტებ და გადავიდეთ სხვა საკითხზე. ზალკანიანის პასუხისმგებლობას დააყენებს ქართული ოცნება. არც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ შეიძლება. საქართველოს ელჩის ამერიკაში პირველ ნომერ დიპლომატს პასუხი მოთხოვა იმაზე, რომ ვიღაც შეცდომაში შევიდა ლობისტის მეშვეობით. წარმოუდგენელი ამბავია. 13 კონგრესმენი არ არის ვიღაც, ბატონო მამგა. 13 კონგრესმენი ხელს აწერს. 13 კონგრესმენი გარდა ასობით მასობრივი პარტიის წევრი. ასობით ამერიკის. საკანონმდებლო ორგანოს ასობით წარმომადგენელი არის სხვა პოზიციაზე და რადგან 13 კონგრესმენი ამას ამბობს და რადგან თუნდაც ბატონი რიში, რომელიც ჩვენი მეგობარია, ჩვენი ქვეყნის მეგობარია, რომელიც ასევე 2012 წელს ამბობდა ირაკლი, რომ პოლიტიკური დევნა შეწყვეტს 2012 წლის მიწურულს ამბობდა. ისევე როგორც იპიპის ხელმძღვანელი მარტინსი ამბობდა 2012 წელს ვიდრე ქართული ოცნება გამოიმარჯვებდა რომ ბიძინა ივანიშვილი არიგებს მაცივრებს და ტელევიზორებს. არც მაცივარი იყო დარიგებული, არც არც ტელევიზორი. ისევე როგორც ამბობდნენ რომ იმედი წაართოს კანონიერი ფლობელს. ასევე შეცდომა იყო და ნუ ეწყინება ნურავის ჩვენ მეგობარს მათ შორის ჩვენ სტრატეგიული პარტნიორის რომელიმე კონკრეტულ წარმომადგენელს რომ ისინი შეცდომაში შეიყვანეს, იმიტომ რომ თავარია რა არის სიმართლე და თუ სიმართლესთან სიმართლესგან აცდენილ რამეს ვინმე იტყვის, ეს შეცდომაში შეყვანის არ დავაბრალებ და ვერ დავაბრალებ სუბიექტურობას. არამედ მე ვეუბნები მათ სიმართლე რომ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ორჯერ ვაშინგტონისგან მივიღეთ საკმაოდ ნეგატიური შეფასება. ასევე უფრო მეტჯერ მივიღეთ პოზიტიური შეფასება და თქვენ როდესაც მეკითხებით სად არიან თქვენი ლობისტები და სათხარ თქვენ პოზიტიური შეფასებები შევადაროთ თუ 1000 რაოდენობით არ განისაზღვრება ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაცია. არ განისაზღვრება რაოდენობით არ განისაზღვრება. მე წეღან შემთხვევით შემაწყვეტინე არ მითქვას. ეს ძალიან არასწორი დისკუსია არის. რამდენი პოზიტიური შეფასება უდრის ნეგატიურ შეფასებას პოლიპატიმარი. ესე არიზომება საერთაშორისო კორპუსის ურთიერთობა საქართველოში აღქმის ცოტა შეცვლის მცდელობას, რომელიც ჩვენი სხვა მათ შორის ამაში მონაწილეობას იღებენ თქვენი კოლეგებიც და თუ კი არასწორ ინტერპრეტაციას მიცემთ, ნებისმიერი მე და თქვენ შეიძლება მივიღოთ ამაში მონაწილეობა. კი არ ვადარებ რომ 900 ფრაზა იყო პოზიტიური და ერთი ნეგატიური და ამიტომ შევადარებ რომ 900 მეტია ერთზე მეტი. ასე კი არ ვაყენებ, საერთოდ არამედ როდესაც ქართული ოცნება რასაკეთებს ამაზე ვილაპარაკებთ, გაგვახსენდეს ის 900 პოზიტიური ფრაზა და წინადადება. გაგვახსენდეს რაც მე თქვენ გადმოგეთით. ეს განცხადებები რომელიც უმაღლესმა თანამდებობის პირებმა თქვეს ნატოს გენერალური მდივანი ამბობს რომ საქართველოს და ოფიციალური წარმომადგენელი რომ საქართველოს და ნატოს ურთიერთობა არასდროს ყოფილა ასეთ ნიშნულზე. ეს არ არის თუნდაც ჩვენი ლობისტის, თუნდაც ჩვენი მუშაობის და საქართველოს სწორი კურსის დამსახურება, რომელიც კონსტიტუციაში ჩაიწერა 2 წლის წინ. ჩვენს მიერ და მე შემიძლია დამატებით რა გავაკეთებ. ეფექტურად მუშაობენ ლობისტები და დიპლომატიური კორპუსი. ეს არის თქვენი შეფასება. მაგალითად, როდესაც ჩვენ ლობისტთან გვაქვს ურთიერთობა, თქვენ რომ იყო ჩვენი ლობისტი ამერიკაში, მე თქვენ საკურთოსაც ვერ გეტყოდით, იცით რატომ? იმიტომ რომ მათ შეძლეს ძალიან ბერჯერ და ხშირად რომ სწორად დაენახებინა ჩვენი პარტნიორებისთვის რაკეთება საქართველოში, მაგრამ თუ ამ ანგარიში
არის მაგალითზე ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ მე მესმის რომ თქვენ არის ამ თემაზე კონკურენტმა, ანუ ნაცმოძრაობის ლობისტმა ისე დაალაგა რომ თქვენი აი ამ ბევრი შრომის შედეგის პარალელურად ერთი ნეგატიური ფრაზა სადღაც ჩაიწერა, ამისათვის მე სადღაც არ არის დოკუმენტი, რომელსაც 13 კონგრესი მიაწერს. დოკუმენტი რომელიც არის კოლევიტი ეს არის სარეკომენდაციო დოკუმენტი და 130-ზე მეტი ინიციატივა არ არის შესული. ლობისტები ძალიან კრიტიკულები იყვნენ. 75000 დოლარს თვეში იხდის ქართული ასნობა მარტო აი ამ კომპანიაზე Hogan Lovers, რომელიც გაფორმდა კონტრაქტი 30 იანვარს. ბატონო ირაკლი გობახიძე მოაწერა თქვენი პარტიის მხრიდან ხე 375000 უკვე გადაიხადა პარტიამ. შედეგად მიიღეთ ერთ-ერთი შედეგი. მე უკვე დალაპარაკეთ რაც მივიღეთ. და თქვენ დაყოფილები ხარჩედა. ეს არ არის მაგის შედეგი. გასაგები. ის ყველაფერია რაც თქვენ მოგიტანეთ. გასაგები. აი ამის შედეგი და გარდა ამისა რა შემიძლია. ქართულ ოცნებაში არის ესეთი ტენდენცია, როდესაც რატომღაც თქვენ არ გსურთ კონკრეტულად ან თქვენი პარტიის წევრის, ან აღმასრულებელი ხელისუფლების რომელიმე თანამშრომლის პასუხისგებლობაზე საუბარი. ყოველ შემთხვევაში შეიძლება საჯაროდ არ სურდა გუნჩი იხილოთ და ჩვენ სწორედ ამას ველოდებოდით ახლა თქვენგან. საჯაროდ ქართული ოცნება არ აპირებს არც ერთი ადამიანის პასუხისმგებლობის საკითხს. გასაგებია. ამ თემაზე მოვაწრუთ საუბარი, უბრალოდ რაც არ მეთქვამს იმას ვიტყვი. მე ამაზე უკვე გიპასუხეთ, ძალიან ბევრი პოზიტიური გამოხმაურება, მათ შორის რა თქმა უნდა პირველში ქართული ოცნების და მათი ლობისტების, რომლებიც ამ ინფორმაციას სწორად აწვენენ ჩვენ პარტნიორებს დამსახურება და რაც შეეხება იმას, რა ხდება სინამდვილეში, თავი ირაკლი. ზუსტად ერთი წუთი უნდა გთხოვოთ აქაც 60 წამი. თავი ხო ის არის. რა ხდება სინამდვილეში და ის რაღაც ფრაზა, რომელიც სხვისმალობის მომახერხა სადღაც მოხვედრილიყო, არის თუ არა რელევანტური. მე შემიძლია ჩამოგითვალოთ რამდენიმე აი ყველაზე მსხვილი მიღწევა ქართული ოცნების ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენ ამის გეკნება სა გიტყვით ახლა საარჩევნო კამპანია. კი, ახლავე გეკითხოთ, მაგალითად ვიზუალიზებია, მაგალითად ასოცირებს. ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად სხვა თემაზე ვსაუბრობთ, ბატონო. ჩვენ აბსოლუტურად თქვენ არ გაქვთ მიღწევა. ჩვენ გამათობთ. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არის შეცდომები, რომლებზეც თქვენ არ გსურთ, რომ ვინმეს პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. მე მოვთხოვდა არ იქნებით მარტო დაკავშირება. თუ თქვენ მეტყვით, ერთ საპირწონე, რასაც ჩვენ მივაღწიეთ ამ წლების განმავლობაში, საპირწონე შედეგს და არა საუბარს, ისინი ხო საუბრობენ პროდასალურად თვითონ, მაგრამ საქმეთ ყოველთვის რუსულ საქმეს აკეთებენ. თუ ერთს მეტყვით, აი ხა პირდაპირ ერთ სტუდიაში, რაც ნაციონალური მოძრაობის მართლობის დროს დაალაგდა და გაკეთდა დასავლეთისთვის, დასავლეთში ინტეგრაციისთვის, მაშინ მე ბოდიში მოვიდა. მე არ წარმოვიდგენ ნაციონალურ მოძრაობას. არ გაგახსენდება ყოველთვის ისევ გაქვთ ეს ვირტუალური დიალოგი ნაციონალურ მოძრაობასთან. ჩვენ წარმოვადგენთ ამ შემთხვევაში მაგრამ ყველაზე უფრო დიდი კრიზისი, უფრო დიდი კრიზისი არის ახლა გარდა იმ ვირტუალური დიალოგის ნაციონალურ მოძრაობასთან. ეს კრიზისი არის პანდემიის მეორე ტალღა. თქვენ ბრძანდებით ანტიკრიზისული საბჭოს წევრი, დღეს ჩატარდა ერთ-ერთი შეხვედრა, ეპიდემიოლოგები მთელი დღის განმავლობაში გვესაუბრებიან რომ საქართველოში დაიწყო უკონტროლო გავრცელება, ეს ნიშნავს ჩვენთვის უცნობია დაინფიცირების წყარო. იმ შეხვედრაზე, რომელსაც თქვენ დღეს ესწრებოდეთ, განიხილებოდა თუ არა ისევ კარანტინის შემოღება? არა, კარანტინის შემოღებაზე დღეს ჩვენ არ გვისაუბრია, თუმცა სპეციალისტებს, რომელსაც უსმენთ, თქვენ იცით რამდენად სწორად მოусმინეთ მათ, ისინი გვეუბნებიან, რომ პრაქტიკულად ამას შეიძლება დავარქვათ უკვე მეორე ტალღა, იმიტომ რომ რისკები აქ არის ძალიან მაღალი. შეიძლება ითქვას, რომ თუკი შეზღუდვების შემოღებების რაღაც ეტაპზე შუაში მაგალითად პიკის დროს იყო, იმაზე გაცილებით დიდი რისკია თავისუფლად ჩემს გაკითხრათ, იქიდან გამომდინარე რომ ახლა არის ყველაფერი გახსნილი და ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება რაღაცა მსგავსი შეზღუდვების შემოტანა. როგორ მართავთ ამ შემთხვევაში ამ მეორე ტალღის? არაერთხელ თქვით ჩვენ დაახლოებით მსგავსი მოლოდინი ჰქონდა, რა თქმა უნდა, ამიტომ შემთხვევით არ ვამბობდით რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება COVID-19-თან ერთად. ჩვენ უნდა ავიღოთ ყველამ ხელისუფლებამ პირველ რიგში, მაგრამ მოქალაქეებმაც პასუხისმგებლობა იმის შესახებ, რომ რისკები მაქსიმალურად დავაწყოთ. თქვენ ხედავთ ბოლო დღეების განმავლობაში COVID-19-თან ერთად არჩევნები როგორ ჩავატაროთ? არჩევნები როგორ ჩავატაროთ COVID-19-თან ერთად? არჩევნები უნდა ჩავატაროთ როგორ ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდს და ამ პერიოდს არჩევნები საერთოდ რომ არ იყოს, გავივლით COVID-თან ერთად და ვმართავთ და ოღონდ მოქალაქეები მაქსიმალურად უნდა დაძგნენ
am საერთო ინტერესის სადარაჯოზე. Შეიძლება ამის გამო უფრო ადრე ჩავატაროთ, იმიტომ რომ ეპიცითუაცია შეგვისხობს ხელს. გადავადების სცენარი იხილება არჩევნების. გადავადებაზე პრინციპში ჩვენ 31 ოქტომბერს როგორც კონსტიტუციაში გვიწერია უნდა ჩავატაროთ, მაგრამ ერთადერთ შემთხვევაში ხაზგასმით ვამბობ, თუ კი რაღაც ისეთი კრიზისული პერიოდი იქნება, რომ შეუძლებელი იქნება, პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება, ამის თეორიულად შეუძლებობამდე შეიძლება მივიდეთ ამ შემთხვევაში შეიძლება ზგავს საკითხი განეხილებოდეს. რა საკითხი? დღეს თქვა გადადების საკითხი. თუ ვერ ჩავატარეთ ფიზიკურად ადამიანი ვერ მოვიდა არჩევნებზე, ბუნებრივია გადაიდე, მაგრამ არც ერთი სიტყვა და წინადადება არ თქმულა ჯერჯერობით ქართულ ცნებაში, ჩვენს გუნდში არჩევნების გადადებაზე მსგავსი საკითხი ჩვენ არ დაგვიყენებია, იმიტომ რომ ჯერჯერობით ასეთი რისკები ამ გადასახედიდან არ ჩანს, მაგრამ თუ ინფექცია ძალიან გავრცელდა, მაშინ ეს საკითხი რა თქმა უნდა დადგება სამშაბათს. წინა საარჩევნო პერიოდი საკმაოდ რთულდება განსაკუთრებით ოპოზიციის პარტიებისთვის, რომლებიც მაგალითად ისეთ ღონისძიებებს როგორც არის კარდაკარ ან შეხვედრა ამომრჩეულთა, მათთვის იქნება ძალიან რთული იქნება. Ყველასთვის რთული იქნება, თუ ჩვენ ვირუსი გაგვიქცევდა, რაშიც, რის პრევენციაშიც, მე შემთხვევით არ ვამბობ და რამდენჯერმე შემთხვევით არ ვიმეორებ, მოქალაქეები უნდა დადგნენ, მათ უნდა შეძლონ, რომ უარი თქვან რაღაც ძველი ცხოვრების სტილზე. Ანუ ხედავთ ხო ირაკლი, ყოველდღიურად მე ქუჩაში ვხედავ ისევ აი ძალიან სახალხო ენაზე ვიტყვი გადაკოცნებს, ისევ ხუთკაციან, ათკაციან ჯგუფებს, სადღაც რომლებიც არ ერიდებიან ერთმანეთს, პირბადები არ უკეთიათ და ასე შემდეგ. ახლო კონტაქტში ძნელია, ძნელია მოქალაქეების განსაკუთრებით მათი ნაწილი დარჩა შემოსავლის გარეშე. Შიშის და მაღალი პასუხისმგებლობის გამო ახლა შიში შეიძლება შედარებით მოკშორდა, მაგრამ მაღალი პასუხისმგებლობა ხო დაგვრჩა ქართველებს და უნდა შევძლოთ, რომ ეს კონტაქტები რაღაცნაირად თუ მე და თქვენ ერთმანეთს ამ დისტანციით ველაპარაკებით, არ არის აუცილებელი რომ მოჩვენებით საუბარს უფრო მოგიახლოვდეთ. ეს მარტივი საკითხია, ექიმები გვეხვეწებიან, რომ ეს საკითხები რა ჭირად გავიმეოროთ. როგორ ემზადება მართული პარტია არჩევნებისთვის? პირველ ნომერზე შეთანხმდით. Პირველ ნომერზე შეთანხმდით, თუ არა ამასაც კი არ გეტყვით, პირდაპირ გეუბნებით და ვერ გეტყვით ბოდიში საზოგადოებასა და თქვენთანაც პერსონალურად, იმიტომ რომ ასეთ საკითხებზე გადაწყვეტილების მიღებამდე და უფრო სწორად გამოცხადებამდე კიდე უფრო ზუსტად რომ გითხრათ, არ საუბრობენ. როგორც წესი სათადარიგო სკამი დიდი არ აქვს ოცნებას პირველი ნომერს. ეს ან შეიძლება იყოს ივანიშვილი, ან შეიძლება იყოს გახარია, ან შეიძლება იყოს თალაკვაძე. მეტი კანდიდატურა ჯერჯერობით არ შეიძლება იყოს. მაგრამ თქვენ როგორც ამბობთ, გადაწყვეტილება მიღებული პირველ ნომერზე არ არის. არა, ესე არ არის. ჩვენ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებისკენ წასული ვართ, მაგრამ მე თქვენ ამასთან დაკავშირებით დაგეპარაკებით, დღეს არასწორად არ გაიგო ჩემი პოზიცია. როდის არის ჩანიშნული დასახელება? არ ჩაგვინიშნოს დასახელება, იმიტომ რომ ჯერსი ის წარდგენის და წინ არის, მაგრამ ერთს გეტყვით, რომ ამდენად გამოდგება ეს ექსკლუზივად, არ ვიცი, მაგრამ ჯერ ჩვენ უფრო ადრე დავასახელებთ მაჟორიტარებს, მაჟორიტარობის კანდიდატებს. Და შემდეგ უკვე ვინ იქნება სიაში. Და კონსტატაციებიც ასეა დაწყებული, ანუ მაჟორიტარებთან დაკავშირებით გარკვეული კონსტატაციები მიმდინარეობს, მაგრამ აქ მთელი პასუხისმგებლობა დაგიდასტურებს წეგანდელის განსხვავებით, რომ აქაც არ აპირებ დასახელებას. დასახელებას არ ვაპირებთ, ერთია, უბრალოდ გადაწყვეტილებაც არ არის საბოლოო სხვადასხვა უკეთთან დაკავშირებით და ამ გადაწყვეტილებისკენ როდესაც წავალთ, ალბათ უკვე იქ მალევე გამოვაცხადებთ. სიასთან დაკავშირებით რაც შეიძლება არის საკითხები, რომლებიც ალბათ ცოტა გვიანაც გადაწყვეტ. 20 ივნისის მოვლენებს ერთი წელი შეუსრულდება ზუსტად ერთ კვირაში. ამ თარიღმა ძალიან შეცვალა ქართული ოცნება და მთელი პოლიტიკური დღესწესრიგი საქართველოში. არ თვლით, რომ ის ინიციატივა არჩევნების პროპორციულ წესს ჩატარების შესახებ, რომ არ ჩავარდნილიყო, დღეს აბსოლუტურად სხვა დღესწესრიგი გვექნებოდა და თუნდაც აი ამ მესიჯებს არ გვექნებოდა აბსოლუტურად, არ გვექნებოდა აბსოლუტურად განსხვავებული დღესწესრიგი, სადავო თემა იქნებოდა ალბათ სხვა. შეიძლება სიმძაფრე დღეს ცოტა მეტია, მაგრამ აუცილებლად მოიფიქრებდნენ რაიმე სხვა საკითხს. აუცილებლად იქნებოდა რაღაც პროვოკაცია, რაზე ჩვენ დღეს დავა და კამათი გვექნებოდა წინა საარჩევნოდ. გამორიცხული ამის გარშე, თუმცა ჩვენ საბაბი მივეცით, ეგ მართალია. რა იყო ყველაზე დიდი შეცდომა ამ ერთი წლის რეტროსპექტივით, რაც დაუშვით? აი იმ ინფორმაციით, რომელიც გაქვთ ერთი წლის შემდეგ. ხა ცოტა რთულია ჩვენ შეცდომა. რისი არიდება შეიძლებოდა? ძალიან გულწრფელად გეტყვით, რომ შეიძლება შეცდომა იყო მაგალითად ამ პირველი კენჭისხრის წინ
თავისუფალ კენჭის ხაზზე წაყოლა, რაზეც ჩვენ წავყევით, მაგათ ერთ-ერთი მეც ვიყავით, ჩვენ პირად შეცდომათა შეიძლება მივიჩნიოთ, რადგან დაუჭირია მხარი ამას, რომ იყოს თავისუფალი კენჭის ხა და მე არ მეგონა ნამდვილად, რომ ამის გამოც არის მნიშვნელოვანი აქ. ამის გამოც შეიძლებოდა ყოფილიყო ჩავარდნა პროპორციულს, იმიტომ რომ მე ერთი დღე არ ყოფილა, როცა მხარს უჭერდი შერეულ სისტემას, ყველა ეტაპზე უჭერდი პროპორციულ სისტემას ხარ და სერიოზული არგუმენტები მქონდა, მიუხედავად იმისა, რომ იქიდან საკმაოდ წორნიანი არგუმენტები იყო, მაგრამ შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი შეცდომა, მაგრამ ეხლა ამაზე დაბეჯდებით, ვერ ამიგეტყვის, ეს ასე იქნებოდა თუ არა, გეტყვით, შეიძლება ისედაც ასე მომხდარიყო, არ ვიცი, შეიძლება იფიქრო, რომ მაგალითად გავრილოვის თემა, რომელიც ძალიან კარგად გამოიყენეს სათავისოდ, კარგად, რა თქმა უნდა, ბჭყალებში, მაგრამ სათავისოდ და შემდეგ აღიარეს, რას აკეთებდნენ. მიხეილ სააკაშვილთან დაწყებული, გაგრძელებული მელიათი და ბოლოს უქრაშუნა დაუცვა ბეჭედი, აღიარების კასკადს, რას გეგმავდნენ, რას აპირებდნენ, რა მიზანი ჰქონდათ. გავრილოვი შემოიყვანეს ოპოზიციონერებმა, ამას არ მომისმენთ. შეცდომა შეიძლება იყო მეთქი, ის რომ გავრილოვის ჩამოყვანა ჩვენ დაუშვით, ჩამოყვანა, თორემ იქ ვეღარ გააკონტროლებდი გავრილოვი, ხა იქ ავიდოდა, იქ დაждდებოდა თუ დარბაზში იჯდებოდა, ამას ვეღარ შეიძლება ის რომ ჩვენ დაუშვით მისი ჩამოყვანა საქართველოსში, მივითვალოთ შეცდომად. ამის აღიარება ჩვენ არ გვიჭირს. მაგრამ ეხა ვიღაცა რომ ამბობს და უტრირებს რომ იქ გამოიყვანეს და ჩასვეს, ეხა არ მისულა და არ ჩამოსულა გავრილოვი ჩემი ხელით 15 წუთში მიფრინდი რომ იყვიან იმას პარლამენტში ამ ამბის გაგებიდან და კომუნისტური პარტიის წევრი, რომელიც უძღვება ქრისტიანულ კონგრესს. კი ბატონო, მაგრამ ამაში არ არის კომიკური კომბინაცია უკვე. სუდი სანახავია. პარტიული წარმომავლობა. აღარაფერს ვამბობ ის წარმოადგენდა ოკუპანტის ქვეყნის. მაგრამ 2016 წელს სულცკი ალბათ იცით ვინ არის. კოვალიოვიც იცით ალბათ ვინ არის, ხო? 2016 წელს ეს ორი ადამიანი გაცილებით ოდიოზური ფიგურები არიან გავრილოვი, მე მგონი ჩვენ გავაცალოთ მის ქვეყანას. არიცნობდნენ თავის ქვეყანაში ნორმალურად და იმ ორ ადამიანს რომელიც დავასახელე, ყველა იცნობს. და ეს ოდიოზური ადამიანები იყვნენ თბილისში ჩამოსულები, მათ შორის ჩვენი ძვირფასი ოპონენტების თანხმობი და მათ შორის მადლობას უხდიდა ეგრეთ წოდებული ევროპული საქართველოს წარმომადგენელი მხარდაჭერისთვის ამ ორ ადამიანს. მაგრამ უკვე როდესაც მათ შეძლეს პიარულად, შეძლეს რომ საკრალურ ნივთი გახდა პარლამენტის თავმჯდომარის და საუბრობს გასაგებია. არა, საუბრობთ, არა, დღის წესრიგი სად შეძლეს რომ შეექმნათ გახარია. იქ თქვი შეცდომაში რა შეიძლება ყოფილიყო. გახარია იქნება პრემიერ-მინისტრის არჩევნების პერიოდშიც. რა თქმა უნდა, კარუსელი არ იქნება, საკადრო კიდევ ერთხელ წინასწარ საუბარი ამასთან დაკავშირებით არ არის და ჩვენს ოპონენტებს შემიძლია ვისაუბროთ ნაციონალურ ამას, იმიტომ მეკითხებით რომ მათ აწიეს თემა და რამდენიმე კითხვა დამისვით ირაკლი და რომელი თემაც აწიეს ნაცემა, ამას გეტყვით როგორ აწიეს. ყველა პრემიერის გამოიგონეს ერთ ნიუსრუმში ერთჩვენი ერთ დღეს დილა გათენდა ერთ-ერთ ნიუსრუმში. ეს არის შეკითხვა, გეტყვით ახლავე ერთ-ერთ ნიუსრუმში, ალბათ ხვდებით რომელ ტელევიზიაშიც გამოიგონეს რომ გახარია უნდა გადადგეს დღეს აგერ რამდენიმე საათში, შემდეგ ამაზე დაიწყეს მსჯელობა და ამ მსჯელობაზე ხოლმე კომენტარებს ჩვენ ყველა თითქმის ყველა პრემიერის გადადგომამდე ვრცელდება ინფორმაცია რომ ეს გადადგომა არის დაგეგმილი და შემდეგ უკვე გადაწყვეტილებაც მოდის. ეს არის ესეთი ტენდენცია, თუ დავხედავთ ეს პირველი პრემიერი როდესღაც ნებისმიერი პრემიერი თქვენი პასუხი რომ გახარია იქნება პრემიერი როდესღაც მიდის თანამდებობიდან და ესენი სულ ავრცელებენ ამ ინფორმაციებს, ეხლა როდესღაც დაემთხვევა, ყოველ დღე თუ იძახე რომ მიდის და ყოველ თვეში, მერე მეორე თვეში თუ გადადგა პრემიერი, იტყვი რომ აი ხო ამბობდიოდა, ყოველ თვეში თუ იძახე როდესღაც გადადგება თანამდებობის პირი, ხო? ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა თქვენ და დაგხმული ვარ, დარწმუნებული ვარ რომ შედეგებიც რაზეც ვაპარაკობდი და ეს საერთაშორისო მიღწევები, რაც კონსტიტუციაში წერია, ეს გეზი ჩვენ იქნება წარმატებული და ვინც არ უნდა რაც არ უნდა მოიფიქროს და მოიგონოს რომ თან რუსული საქმე აკეთოს, პროდასავლელობა დაიბრალოს და სხვას დააბრალოს პრორუსობა, ეს არ გავა ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ხალხი ძალიან ბრძენია. მადლობა. დაშით რუსთავი იორზე არ გადართოთ, იწყება ესპანური სერიალი ბინძური თამაშები. მე ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ, ნახვამდის.